Მოკლედ ვურდებით სიტუაციის ანალიზით პირდაპირ ეთერში გიორგი შაიშმელაშვილი, ლევან ყურაშვილი, ლევან სანიკიძე, მარინა გულედანი არიან ჩვენთან ერთად და მოკლედ ასეთი კითხვა დავსვით. დღეს ამ რეჟიმს არ აქვს სიტუაციის განმუხტვის და ხელისუფლების შენარჩუნების რესურსი, იმიტომ რომ არ არსებობს ნაბიჯი ხა პატიმრების გათავისუფლება იქნება თუ კობახიძის გადადგომა, ეს არ არის, ანუ ამით სიტუაციას ვერ განმუხტავს და ვერ შეცვლის დამოკიდებულებას, ხო? ცხადია. გარდა ამისა, საერთაშორისო, ანუ ეს სპირალიც დაიწყო, ხო, როდესაც უკვე აღარავინ აღარ აღიარებს, მოითხოვს ახალ არჩევნებს და ესეთ შეუქცევადი პროცესი გახდა და ამას უკან ვერ მოაბრუნებს. ანუ არის ისეთ ფაზაში, როდესაც მას გადარჩენა შეუძლია მხოლოდ აი ამ შიშველ ძალაზე დაყრდნობით, რომელსაც კიდევ მიუბრუნდებით და რაღაცა იზოლაციონიზმში, ხო, მათ შორის ეკონომიკურ იზოლაციონიზმში და ასეთ დროს ქვეყანას სჭირდება შიდა რესურსი იმისათვის, რომ ეს თავისი ავტოკრატია, მძიმე ავტოკრატია რაღაცნაირად უზრუნველყოს, ხო? ამ ყველაფერს სჭირდება კვება. და ეკონომიკურად რო შევხედოთ, არის თუ არა, აქვს თუ არა ამისი რესურსი საქართველოს. გიპასუხებთ, ჩემი აზრით არ აქვს. პირველი, რაც პირველ ნაწილში გადაცემის გავიარეთ და კრიზისი ავწერეთ, ხო, რა მდგომარეობაში ვართ სპირალურად რო დაბლა მივექანებით. ეს უკვე ცხადია, მაგრამ ამ სპირალს და მის დაქანებას სხვადასხვა ტემპი შეიძლება ქონდეს. და ჩვენ ხედავთ, რომ ტემპერატურას დასავლეთის მხრიდან სანქციების კუთხითაც ნელ-ნელა უმატებენ. ეს რას ნიშნავს? ციტები მინდა რომ სანქციებიც კი, რა თქმა უნდა, ეხლა გეტყვით, აი სულ ახლახანს ვფურცლავდი ახალი გამოცემული წიგნია ენ ეფლბაუმის, რომელიც არის ძალიან დიდი ავტორიტეტი ავტოკრატიების ანალიტიკის. კი ბატონო, ვიცით და გვიყვარს. აი ამ წიგნში საქართველო, კონკრეტულად საქართველო პირდაპირ არის ნახსენები, როგორც კორიდორი რუსეთისთვის სანქციების არიდების. ანუ უკვე ნახსენებია პირდაპირ. ეს რას ნიშნავს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჯერჯერობით დასავლეთი ერიდება ქვეყნის დასანქცირებას, ქვეყნის ფინანსური სისტემის დასანქცირებას და ჯერჯერობით წერტილოვნად უახლოვდება უშუალოდ ხელმძღვანელ პირს, ხო, რომელიც ჩრდილში არის ქართული ოცნების, ძალიან დიდი არსენალი აქვს კიდე რა ტიპის სანქციები შეიძლება დააწესოს და რამდენად დააზიანოს ეკონომიკა, რომელსაც თვითმყოფადობა არანაირად არ აქვს, რომელიც პირდაპირ არის დამოკიდებული ინვესტიციებზე გარედან და რომელიც თუ დაღმავალი სპირალით ჩადის დაბლა, არც ჩინეთისთვის და არც არავისთვის სხვისთვის საინტერესო არ არის. რატო არ არის ესეც აუხსნათ მაგალითად ჩინეთისთვის, იმიტომ რომ ჩინეთის ასე ვთქვათ გაპიარება და ჩინეთის გაპიარება ამ კუთხით ხდებოდა. საბოლოო ჯამში ბიზნეს ინტერესი არის ბიზნეს ინტერესი და თუ პერსპექტივა თუნდაც იმ ავტოკრატიის შენარჩუნების მაგალითად ესე შევხედოთ, ხო, ანუ თუ ჩვენ და ქართულ ოცნებას აქვს გათვლა, რომ ჩინეთისთვის გეოპოლიტიკურად არის საინტერესო ქვეყანა, თუ ჩინეთისთვის ცხადი გახდება, რომ შიდა დუღილი და ის დესტაბილიზაციის წყარო, რომელიც აი ამ ხელა მასაში მოსახლეობის არის, ის დასვამს კითხვას, რამდენად აკონტროლებს ქართული ოცნება სიტუაციას ადგილზე და რამდენი ხანი შეიძლება გაძლოს და შეინარჩუნოს ავტოკრატია იმ პირობებში, როდესაც პარამეტრებით და მოცულობით ეს ეკონომიკა და ქვეყანა არ აკმაყოფილებს კლასიკურ მაგალითებს ბელორუსიის, ვენესუელის და ასე შემდეგ. ჩვენ სრულიად განსხვავებული ფსიქოლოგიის და ასე ვთქვათ მენტალობის და კულტურის და ეკონომიკის ქვეყანა ვართ. შესაბამისად საბოლოო ჯამში არავისთვის საინტერესო არ ვიქნებით, მე მეცაც გეტყვით, ის ბიზნესმენები, რომლებიც მივიდნენ ირაკლი კობახიძის პრესკონფერენციაზე, არც ერთი არ არის ბედნიერი და არც არავის არ მოსწონს ის, რომ იმიტირებულად მაინც საქართველოს ევროკავშირისკენ არ მიდის, იმიტომ რომ მას ჩუმად ურჩევნია გააგრძელოს იმ რეჟიმში ოპერირება, როგორცაც მიჩვეული იყო აქამდე. ანუ მას სინამდვილეში დღეს კი არ მოსწონს ქართული ოცნება, რას ითხოვს მისგან. უბრალოდ ქართულ ოცნებას, რომელსაც პრეტენზია აქვს და გვამადლის, რომ ბიზნესი არის თავისუფალი, სინამდვილეში აი ამ ფორმით და წნეხით ბიზნესზე რო ხმა არ მოიღოს, პირდაპირ აჩვენებს, რომ ბიზნესი თავისუფალი კი არ არის, სხვა ინვერსიული მოდელით
მოსთხოვა ქართულ ბიზნესს, რომ მხარი დაუჭიროს მას, ანუ არაფერი არც ხი ამას თავისუფლების და ესეც მითი არის, რომელსაც ქართული ოცნება აძლევს ჩვენს ბიზნეს საზოგადოებას, იმიტომ რომ 2300-ია სხვათა შორის უკვე ეს რაოდენობა ბიზნესების, ვინც ხელი მოაწერა აი ამ თავისუფლების პლატფორმაზე და ეს არის მართლა თვითყოფადი ბიზნესები, რომლებიც თვითონ შექმნეს თავისი თავი, მაგრამ არის რაღაც გარკვეული ტიპი ბიზნესებისა, რომელსაც ვალი აქვს ქართული ოცნების, როგორც ჩანს და ჩემთვის ეს არის ძალიან ცხადი. ხო, პარაზიტები, რომელიც ბიუჯეტზე არიან მიმხსნები და რაღაცა ტენდერებზე და იმიტომ აქვს, რომ ქართული ოცნებამაც ავარაუდოთ ეუნება, რომ იცი რა არის, მე შენ ხო გაგზარდე, მოგეცი საშუალება ხელი დაგაფარე, ტენდერში მოგაგებინე და ახლა შენ გაქვს ჩემი ვალი, რომ მეც მინდა ხელისუფლებაში ყოფნა და ამიტომ შენ მე მხარი უნდა დამიჭირო და არ არის ეს ისეთი მოცულობის იმიტომ რომ კიდე ერთი რაღაცა მინდა ციტატის სახით მოვიყვანო აი ამ წიგნიდან. ეს ამ წიგნს ქვია ავტოკრატია როგორც ბიზნესი. და ძალიან საინტერესო წიგნია იმ თვალსაზრისით, რომ საუბრობს ქსელურ მოძრაობაზე. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო წიგნი ფუტბაუმის, როგორ არის დაკავშირებული ქსელი ავტოკრატიების და როგორ ერთმანეთს ეხმარებიან და თუ დავაკვირდები დინამიკას ჩვენს ეკონომიკაში რა ხდება. ატლანტიკში იყო გამოქვეყნებული სტატია მანამდე და იმ სტატიასაც შეგიძლიათ რა ხდება ჩვენს ეკონომიკაში და რა წილები მოდის ექსპორტზე, თუ შევხედავთ, პირდაპირ აი ძალიან ცხადია ტენდენცია, რომ ყირგიზეთის მეშვეობით და ყაზახეთის მეშვეობით რაღაცა პოზიციები საგარეო ვაჭრობის არის გაზრდილი 116%-ით, ფეროშენადნობების ექსპორტი არის გაზრდილი ძალიან დიდი დოზებით. ჩემთვის მაგალითად ირიბად ეს იმის მიმანიშნებელი არის, რომ ყირგიზეთის და ყაზახეთის მეშვეობით რუსეთში გადის ზუსტად აი ამ სანქციების აცილების რეჟიმში ეს პოზიცია არაბუნებრივი ზრდა და შევხედოთ პოტენციალს კონფლიქტის დამთავრების. ხო, ანუ საბოლოო ჯამში ის ორნიშნა ზრდა, რომელზეც აპელირებს ქართული ოცნება, რამ გამოიწვია? უკრაინის და რუსეთის ომმა შემოდინებამ როგორც მოქალაქეების, ისე იმ რესურსის, რომელსაც რაღაცნაირად გვერდი უნდა აევლოს სანქციებისთვის, ანუ ფინანსურ რესურსს გულისხმობ ამაში და ჩვენმა კომერციულმა ბანკებმაც კარგად იხეირეს ამით. და ერთ-ერთი მიზეზი სავარაუდოდ, რატომაც ძალიან მკაფიო პოზიციის დაფიქსირება უჭერს, ჩემი აზრით ეს არის. ამაში უკანონო იმაზე კი აპელირებ, რომ ეს არის hot money, რომელიც რაღაცა პერიოდის შემდეგ ხდება. ჩვენ გავხდით ჰაბი ამისი და შეიძლება დიდხანს გაგრძელდეს ეს, მაგრამ რისი თქმა მინდა, როგორც კი ომი დამთავრდება, თუ ეს იურისდიქცია იქნება ავტოკრატიული, ის ფული აქ არ გაჩერდება, იმიტომ რომ ერთ-ერთი რატომაც ქართული ფინანსური სისტემა იყო მიმზიდველი, იყო ის რაღაცა ნომინალური დაცულობის განცდა, რომელიც აი იმ ადამიანებს და კომპანიებს, რომლებსაც შემოქონდათ თავიანთი სიკეთე ფინანსური აქ, რო ქონოდათ. და თუ ეს იქნება ავტოკრატია, არც ამ თვალსაზრისით საქართველოს არ იქნება მიმზიდველი, იმიტომ რომ რაღაცა კვაზი პოზიცია უნდა გეკავოს, ცოტა ნაცრისფერი უნდა იყო, მაგრამ შავი არ უნდა იყო. და ამ პირობებში ამ მიმზიდველობასაც დაკარგავს და თუ ომი დამთავრდება, ძალიან დიდი კონკურენცია გამოუჩნდება ამ ხრივაც. არ დარჩება საქართველოში ეს ყველაფერი. თუ რუსეთში დასტაბილურდება და უკრაინაში სიტუაცია აუცილებლად უკან დაბრუნდება, მით უმეტეს თუ უკრაინაში მაგალითად. სხვაგან წავას, ქვეყანას ნახავს, ახლა როგორც ძალიან ბევრი გადინება მოხდა. შეიძლება უსაფრთხო იყოს იგივე ყირგიზეთში და ყაზახეთში, სადაც ფინანსური ცენტრებიც არსებობს, გადატყორცნა ამის, იმიტომ რომ თუ შავი და ავტორიტარული არის, ბევრად უფრო უსაფრთხო არის დემოგრაფიულად, იმიტომ რომ იქ ბევრად უფრო კარგად უჭირავთ მოსახლეობა და იქ ესეთი არასტაბილური სიტუაცია მოსახლეობის მხრიდან არ არის. ამიტომ ეკონომიკური თვალსაზრისით მე მიმაჩნია, რომ მართლა აი ყველაზე ცუდი ფორმით გაიშალა მოვლენები და ისეთი სურათი დაჯდა, რომელიც არანაირად არ არის ხელსაყრელი და ხელშემწყობი იმის, რომ რამენაირად შეინარჩუნოს ქართულმა ოცნებამ თავისი პოზიცია და დააკონსერვოს თუნდაც ცოტა ხნით რამე, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ხალხს გაუსვამ, ამასთან დაერთვება ძალიან დიდი უკმაყოფილება, რომელიც მოსახლეობაში მხოლოდ გაიზრდება, უკან აღარ წავა. უკეთაი, ხო. ნამდვილად ესე იქნება და როცა ესეთი ძიმე კოქტეილი გაკეთდება ამ ყველაფრისგან. კი ბატონო, ეხლა ანუ კი რაღაცა ბუნებრივი დინამიკით მიდის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიხმარ ამ სიტყვას, საგზაო რუკა, რომელიც რაღაცა პოლიტიკური საგზაო რუკა, ხო? აი როგორ ხდება კი არჩევნები და ეხლა თქვათ მოვისმინეთ სალომე ზურაბიშვილის განცხადება, რომელიც გულუბრყვილო ჩანს შიდა მოხმარებისთვის, მაგრამ მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო ჩემი აზრით, ასევე გარე იმის სათქმელად, რომ აი მე გადავდგი ნაბიჯი, შევთავაზე
დიალოგი ხო, რაღაცა ნაბიჯები ხო არის, რომელიც უნდა გადაიდგას, ხო? ხო, რა შვებით ახლა შესთავაზეთ დიალოგი, კი, შესთავაზეთ დიალოგი, არ მოვიდა, არ წამოვიდა ამ დიალოგზე. ხო, ვიცით რომ არ წამოვა, ხო? როგორც მესმის რომ რთული კითხვა, მაგრამ შეიძლება თვითონ მოვლენებმა სხვა სცენარით განვითარება მოიტანონ ამ სიტუაციის, მაგრამ მაინც პოლიტიკური პარტიების მეტი ჩართულობა იქნება თუ არა საჭირო, თქვათ იანვრიდან, როგორ ხედავ ლევან? ხო, რთული კითხვა მართლა. 27 ნოემბერს ხო ვერ წარმოვიდგენდით იმას, რაც დღეს ხდება. ესე რთული არის წარმოდგენა რა იქნება 27 იანვარს. რაც შეეხება ამ დიალოგს, დიალოგი მასე ხო არა რაღაც კანონი გავაუქმოთ ან რაღაცა გავალამაზოთ, კონკრეტული მოთხოვნაა ახალი არჩევნების დანიშნა. ამ დიალოგზე თუ მოდის ყველა ხვდებით რომ არ წამოვა რა თქმა უნდა, მაგრამ თუ მოდი ამაში ცუდი რა არის. ახალი არჩევნები ნიშნავს ავტომატურად ახალი ადმინისტრაციის ჩატარებას და 99%-იანი ალბათობით ივანიშვილის რეჟიმის დასრულებას. ამაზე შეიძლება იყოს მხოლოდ მოლაპარაკება და არა რაღაც მოდი შენ ახლა 5 კაცი გამოუშვი. ის კანონი შეალამაზე და ჩვენ აქ გავჩერდებით. ამაზე ხო არ არის? ახლა ამის მანდატი არა აქვს, არავის, მათ შორის არც ალბათო პრეზიდენტს, იმიტომ რომ არც გაუჟღერებია. მანდატი აქვს იმ ხალხს, ვინც რუსთაველზე დგას. ახლა რაც შეეხება პარტიებს. ლევანმა პირველ ბლოკში სწორად თქვა, პარტიების საქმე რა და პოლიტიკური ლიდერების საქმე რა არის, ეს პოლიტიკური პროცესის მართვა. ხო, პოლიტიკური პროცესის მართვა რა არის ამ შემთხვევაში? პირველი ეს არის, რაც ლევანმა თქვა სწორად, არაღიარების პოლიტიკა და პირიქით დამძიმება უფრო ამ არაღიარების პოლიტიკის, რომ ხეებმაც მოითხოვონ ახალი არჩევნები და ამაში რა თქმა უნდა დიდი როლი აქვს სალომე ზურაბიშვილის, რომელიც ინსტიტუციაა და ბევრად უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს რომ აიღოს ტელეფონი და დაურეკოს კონკრეტული ქვეყნის კონკრეტულ ლიდერს. და ასეც გააკეთა. კი, ასე აკეთებს ყოველ დღე და რა თქმა უნდა გაგვიმართლა რომ ამ შემთხვევაში ერთი ინსტიტუცია მაინც არის ქართული ხალხის მხარეს, იმიტომ რომ სხვა ყველა ინსტიტუცია ივანიშვილს აქვს მიტაცებული და პოლიტიკური ლიდერების ჩართულობა, მონაწილეობა, რეკვა, პირადი კავშირების გამოყენება და აქ თავი რა არის? თავი არის რომ სათქმელი იყოს მეტნაკლებად ერთნაირი და იდეალურ შემთხვევაში ყველა ვსაუბრობდეთ ერთ ენაზე, როცა საერთაშორისო აქტორებს ვესაუბრებთ. ხო, იმიტომ რომ იქ ჩვენგან ითხოვენ უბრალოდ ერთიანობას კი არა, კონკრეტულ პოზიციას ჩვენგან რა არის გასაკეთებელი დღეს, რა არის გასაკეთებელი ხვალ, ვინ არის დასასანქცირებელი, რა ნაბიჯები შეიძლება გადადგან მათ, ამაში ერთიანობა არის მნიშვნელოვანი, თუმცა არ არის ეს ადვილად შესათანხმებელი, იმიტომ რომ ბევრი ადამიანია ჩართული ამ პროცესში, ეს არ არის ხო რაღაც ივანიშვილი, რომელიც მუშს დაარტყავს მაგიდაზე ასე მინდაო და ესე ხდება. ხო, აქ ბევრი ადამიანია ჩართული, ყველას თავისი აზრი აქვს და ბუნებრივად რთულია, მეტი დრო ჭირდება ერთ რაღაცაზე შეთანხმებას, მაგრამ ეს კეთდება, ამის შედეგია ის, რომ არავინ არ აღიარებს ამ არჩევნებს და მე ამის გარდა არის გასაკეთებელი ის, თუ რას ვაპირებ ჩვენ მომავალში, რა კონკრეტული ნაბიჯები უნდა გაკეთდეს, რომ მივიდეთ არჩევნებამდე, თუ მივალთ არჩევნებამდე, როგორ უნდა ჩავატაროთ ის ხوار შეიძლება ხვალ რომ გამოვიდეს ივანიშვილი არ გამოვა, მაგრამ აი რომ მოხდეს სასწაული და თქვას რომ არჩევნებს ვატარებ, ჩვენ ხომ უნდა ვიყოთ ჩამოყალიბებული როგორ ვატარებთ ამ არჩევნებს, ისევ იგივე პრინციპით თუ ჩატარდა და ისევ კალანდარიშვილი თუ იქნება და სუსმა თუ ირბინა რეგიონებში და ხალხს ზოგი დააშინა და ასლარად იყიდა, იგივე შედეგს მივიღეთ, მაშინ რა მნიშვნელობა აქვს ასეთი არჩევნების ჩატარებას? ამაზე არის ყველა ჩამოსაყალიბებელი და დანარჩენი რაც შეეხება თვითონ პროტესტის მიმდინარეობას და ის რაც რუსთაველზე ხდება, აქ პოლიტიკური პარტიები ვერ ჩაერევიან და არც უნდა ჩაერიონ, იმიტომ რომ ის პროტესტი რაც ახლა რუსთაველზე არის ქაოსური, ოღონდ კარგი გაგებით ქაოსური, მას არ ყავს ერთი ლიდერი, არც 5 ლიდერი და არც 10 ლიდერი, ამიტომ არის ივანიშვილისთვის ეს პრობლემა, იმიტომ რომ ასეთი პროტესტის მართვა, მისი გაშავება, მისი ჩაკლა არის ძალიან რთული, არა შეუძლებელი, მაგრამ გაცილებით რთული, ვიდრე როცა კონკრეტულ პროტესტს ყავს კონკრეტული ლიდერი, ელემენტარულად შეგვიძლია ეს ლიდერი დაიჭირო და სერიოზული ზიანი მიაყენო ამ პროტესტს. ამ პროტესტს არ ყავს ასეთი ლიდერები, 40-ზე მეტი ადამიანი ეძებდნენ ორგანიზატორებს. რამდენიც არ უნდა ეძებდნენ, ხა რაც არ არის, ხო ვერ გააჩვენენ, შეიძლება რაღაცა მოიგონონ და ვიღაცას დააბრალონ, რომ ეს იყო ორგანიზატორი, მაგრამ ანუ რა აზრი აქვს ამ ადამიანს ვიღაც მოგონებას და დაჭერას, თუ პროტესტი იგივენერად გრძელდება, ხო? ამას მუღამი აქვს ის, რომ კონკრეტულ ადამიანებს რო იჭერ, პროტესტი ყდება და აქ 40-ზე მეტი ადამიანია დაჭერილი და პროტესტი კი არ ნელდება, პირიქით ახალ ენერგიას იღებს და ახალ ფორმებს იღებს. ანუ მათი მთავარი მიზანი ახლა რა არის? ჯერ პოლიტიკური პროცესი მოკლან, რომ
დააშორონ და თქვან რომ აი პოლიტიკოსები რაღაცებს ურევენ და თქვენ ხალხო არაფერს შუაში ხართ, თქვენ გულწრფელები ხართ, მაგრამ ისინი გატყუებენ, ეს გაყონ საზოგადოება, რომელიც ამ წუთას საბედნიეროდ ასე არ არის და მერე უკვე ნელ-ნელა ნიჰილიზმი გააღვივონ ხალხში, რომ არაფერი არ გამოვა მაინც, აი რაღაც თარიღებს რო აწესებენ 20 იანვარამდე უნდა გავძლოთ და მე რაღაცა იქნება, ანუ რაღაც არა, ეხლა თქვა ეს რომ მაინდამაინც დიდი იმედებს უნდა მომხდარ. ეგ დიდი იმედი, იმიტომ რომ როგორც ჩანს, ერთი ჭკვიანი კაცი ყავს ქართულ ოცნებას პარტიაში და ვინ არის? არ ვიცი ვინ არის, მაგრამ ერთი ჭკვიანი კაცი ყავთ, იმიტომ რომ ირაკლი კობახიძის განცხადება, რომ ტრამპი რასაც იტყვის, ისე იქნება, იმდენად სიგიჟია და იმდენად ამაზიანებელია მათთვის, ხვალოდ თქვას ტრამპმა ახალი არჩევნები ტარდებაო, რას აპირებს ირაკლი კობახიძე. მერე მიხვდნენ რომ სიგიჟეს ამბობდნენ და შეარბილეს ტონი, იმიტომ რომ შეუძლებელია რაც არ უნდა ჯერ არაფერი თან სუვერენიტეტზე ლაპარაკობთ ახლა. ტრამპი რასაც იტყვის, ისე იქნება რა სუვერენიტეტი. არა, ხო, სუვერენიტეტზე გას თვითონ თქვა გახარიაზე და მირეკესო და მაგით არ მოხსენით ხო ხარ, სუვერენიტეტზე მელაპარაკებენ. არა, თქვა ისა აქვს რომ არ გვინდა ამერიკის მონები არ უნდა ვიყო და მე ამბობს რომ აი როგორც ტრამპი. არა, დაუდაში არის უბრალოდ ერთი ჭკვიანი გამოჩნდა, რომელმაც უთხრა რომ ასე არ შეიძლება, იმიტომ რომ არ ვიცით ის კაცი რას იტყვის, იმიტომ რომ მართლა დაალაგონ კი არა, ხელის ჩამოსართმევად ვერ იპოვეს კიმბერლი ლოუზე, მაღალი რეპუტაციის მქონე და რაღაც გავლენების მქონე ტიპი მთელ რესპუბლიკურ პარტიაში, როცა აკეთხარეს, არის დგას ათობით რესპუბლიკელი სენატორი, კონგრესმენი და ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების იქაური სინდიკატების წევრები და ასე შემდეგ. მოკლედ, ეს ყველაფერი არის მათ წინააღმდეგ და ახლა ისინი ცდილობენ როგორღაც ეს პროტესტი მინავდეს, უბრალოდ ჩვენ არ უნდა ვიცოდეთ, ეს ასე ვერ გაგრძელდება. ეს პროტესტი თუ მინავდა, ასე კი ვერ დავждდებით ეთერებში და კი ვერ ვილაპარაკებთ. ჩვენ არ არსებობს ამ გზაზე რაღაცა ეტაპი, როცა ავტორიტარიზმი ჩერდება და იმის იქეთ აღარ მიდის. შემდეგი ეტაპი არის ტელევიზიების დახურვა, ოპოზიციურ პარტიების ლიდერებს ან დაჭერა, ან ქვეყნიდან გაქცევა, ან შეგვიძლია გავჩუმდეთ არავინ ხმარ ამოვიღოთ და არავინ არ შეგვეხება. ეგ ოფციაც არის, მაგრამ გასაგებია რომ ეგ ოფცია არ არის გამოსავალი და თან ამ ყველაფერს მოყვება უკვე სანქციების დამძიმება, მათ შორის რეჟიმის არალეგიტიმურობა ცნობა მოიტანს იმას, რომ შეიძლება მე ახლა რატომაც არ გვადებენ როგორც ქვეყანა სანქციებს და რატომაც მაგალითად შეიკავა თავი ევროკავშირმა ვიზა ლიბერალიზაციის გამოხმებას, არის ის, რომ ადამიანები არიან ქუჩაში და ის ხალხი დასავლეთი ცემს პატივს ამ ადამიანებს და მათ ბრძოლას. თუ ეს პროტესტი ჩაახშეს, როგორც თუ არ ვცდები, კაია კალასმა თქვა, ისე ვერ მოხდება, რომ მათ ეს პროტესტი ჩაახშონ და ამას შედეგები არ მოყვეს მათთვის. ოღონდ ეს შედეგები მარტო მათთვის კი არ იქნება. თუ ეს ქვეყანა გაფორმდა ბელარუსად, როგორც ბელარუსს ადევს სანქციები, იგივენაირ სექტორალურ სანქციები წამოვა აქ ფინანსურ სექტორზე. ის რუსული ფული აქ რატო შემოდის? ორი მიზეზია. ერთი, გამოქცეული რუსები, რომელსაც ფული მოაქვთ აქ თვლიდნენ რომ შედარებით ნორმალურ დემოკრატიულ ქვეყანა, სადაც უსაფრთხოება დაცულია ასე თუ ისე რუსეთზე ბევრად მეტად და შეგვიძლია გავჩერდეთ, თუ ბელარუსია ის ხალხი აქ არ გაჩერდება, იმიტომ რომ როგორც რუსეთში ემუქრება ამ ხალხს საფრთხე, ისე დაემუქრება საქართველოში, მეორე დღე შეიძლება დააპატიმრონ გადასცენ რუსეთს და მეორე ფული, რომელიც მოდიოდა ეგრეთ წოდებული შავი ფული, როგორც გვიყენებდნენ როგორც კარიდორს, რომ ჩვენგან რაღაცებს შეეტანოთ. თუ ჩვენ სანქციები გვედება, არც ის რუსი შემოვა, რომელიც იქიდან გამორბოდა და აქ ეძებდა თავშესაფარს, და არც ის შავი ფული აღარ შემოვა აქ. იმიტომ რომ აქედან ვერაფერს ვეღარ შეიტანს. ანუ ჩვენ კარიდორად აღარ გამოადგებთ. და ამ ხელისუფლებას უბრალოდ ფული გამოელევა რაღაც ეტაპზე. ოღონდ ეს არ მოხდება ერთ თვეში და ორ თვეში, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ეს ბიზნესმენები რო დარბიან ახლა იქ და რომ წუწუნებენ, რა ვქნათ, სუდათაა ჩვენი საქმეო და ის კობახიძე რო აწყნარებს, ნუ გეშინიათ ბიჭებო, რაღაცეებში დაგეხმარებითო. მე დასახმარებელი ფულს აღარ ექნება. როგორც პუტინს აღარ აქვს დასახმარებელი ფული ჩემი ზოების და სხვა ოლიგარქების და წუწუნებენ ახლა და ცენტრალურ ბანკს უჩმახებენ, რომ რატო გვიწევ მას პროცენტულ განაკვეთს, მინიმალურ პროცენტულ განაკვეთს. აქ ბევრად მალე მოხდება. პუტინს ბევრად მეტი რესურსი ჰქონდა, იმიტომ რომ დიდი ქვეყანაა, დიდი ეკონომიკა, გაზი აქვს, ნავთობი აქვს, ყიდის მიუხედავად იმისა, რომ დასავლეთში ვერ გაქვს, ინდოეთში გაქვს და ბევრად მეტი უსაფრთხოების ბალიში აქვს. ჩვენ მისგან განსხვავებით ძალიან მყიფე ეკონომიკა გვაქვს, რომელიც დასავლეთთან არის ინტეგრირებული. პუტინი ამისთვის ემზადებოდა, რავით, 15 წელი, რომ ეს ეტაპი დაუდგებოდა, როცა მას დასავლეთ სანქციებს დაადებდა და
მაინც ვერ მოემზადა 2 წლის თავზე ძალიან ცუდი სიტუაციაა 3 წლის თავზე რუსეთის ეკონომიკაში ჩვენთან ეს დადგება ბევრად უფრო მალე თუმცა ეს ისე არ უნდა გავიგოთ რომ ახლა რაღაც ეკონომიკური პრობლემები იქნება აქ და ხალხი მასიურად გაღარიბდება და ამიტომ ივანიშვილი ავტომატურად გაქრება ასე არ ხდება სამწუხაროდ გვაქვს აგერ ვენესუელის მაგალითი სადაც ხალხს ელემენტარულად ბოდიში და ტუალეტის ქაღალდის ფული არ აქვს და მაინც ინარჩუნებს რეჟიმი იმიტომ რომ მის მხარეს დგას ძალოვნები ერთადერთი გამოსავალი არის პირველი აუცილებელი არის პროტესტი რომელიც არ უნდა გაჩერდეს როგორც კი ეს პროტესტი გაჩერდება მე არ წამს მაგისი რომ გაჩერდება მაგრამ თუ გაჩერდა მომენტალურად დაიწყება შემდეგი ეტაპი ჭანჭიკების მოწესრიგება ტელევიზიებში შევარდა ხალხის პოლიტიკოსების დაჭერა და ასე შემდეგ და ამას მოყვება ეკონომიკური პრობლემები ოღონდ ეკონომიკური პრობლემები პირველად მოყვება აი ბიზნესებს ხელმოუწევს იმიტომ კი არა რაღაც ვიღაცებს შეუვარდებიან არც ეგ არ არის გამორიცხული მაგრამ იმიტომ რომ ის ხალხი თავისი შრომით აკეთებს ფულს ვიღაცების ტენდერებზე კი არ არიან მიბმულები ამიტომ ის ბიზნესები დასავლეთთან ვისაც აკავშირების ესხები აქ იქედან აღებული დასავლური ბრენდებია ისინი ავტომატურად გაქრებიან და შემდეგ ამას მოყვება უკვე ამ ცეხავიკების ნელ-ნელა გაღარიბება, იმიტომ რომ იმდენი ფული აღარ იქნება ეკონომიკაში ელემენტარულად ხო, მოსაპარი იქნება უფრო ნაკლები, სანქციები იქნება უფრო მეტი და ამ ადამიანებს რეალურად მართლა მაგრად გაუჭირდება, თორემ ისინი რომ ამას მიხვდებიან, უკვე ძალიან გვიერი იქნება. გიორგი. იგივე თემაზე. რა ანუ როგორ ხედავ აი ამ გზას მაინც მიუხედავად იმისა რომ ძალიან რთულია თუმცა სალაპარაკო ნამდვილად ვიზიარებ თქვენს ამ ესე იგი რაღაცა სურვილს რომ ვილაპარაკოთ ამ საკითხზე ორ რაღაცაზე უნდა შევთანხმდეთ ერთი თავისთავად რაღაც პოლიტიკურ საგზაო რუკის დიალოგის რომელიც ვახსენეთ ხო სიტყვა ამ ტიპის ტერმინების გამოყენება არ უნდა მოგვერიდოს იმის შიშით რომ ხوار გამოიწვევს ეს ვიღაცის ლეგიტიმაციას ანუ ამ ხარისხის ნდობაზე ერთმანეთში უნდა შევთანხმდეთ და თუ ეს ნდობა კიდევ უფრო გასაზრდელია ოპოზიციურ პარტიებსა და იმ საზოგადოებას შორის რომელიც რუსთაველზე დგას ხო ან სალომე ზურაბიშვილის ოპოზიციურ პარტიებს და იმ საზოგადოებას შორის მაშინ კიდევ უფრო მეტია სალაპარაკო ანუ ამ ნდობისთვის მნიშვნელოვანია მუდმივი დიალოგი რუსთაველის პროტესტთან რაზე ვესაუბრებით ჩვენ ხელისუფლებას ხო ეს ამ დიალოგის ერთადერთი მიზანი როგორც უკვე ითქვა არის ამ შემთხვევაში ახალი არჩევნების დანიშვნა და შესაბამისი ინსტიტუციური ცვლილებები რომლის გარშეც ახალ არჩევნებს უბრალოდ აზრი არ ექნება, ხო? თავისთავად მოდელი თუ ფორმულა როგორ ამაზე არ მგონია რომ შეთანხმება გაუჭერდეს ოპოზიციას. თავისთავად ამ ძრავით თუ ამ იდეით რომ პოლაპარაკებებში შევიდეს ალბათ არ გაუჭირდება, თუმცა სასურველია რომ მაგალითად ტექნოკრატებმა, არასამთავრობო ორგანიზაციებმა და ასე შემდეგ ისაუბრონ დახურულ ფორმატებში, მათ შორის პოლიტიკოსებთან, მათ შორის თქვათ მედიასთანაც რა ტიპი შეიძლება იყოს ეს მოდელი, იმიტომ რომ სუფთა ტექნიკური თვალსაზრისით, მას შემდეგ რაც საკონსტიტუციო სასამართლო სამწუხაროდ ამ ქვეყანას მოუსპო შესაძლებლობა იმისი, რომ ესე იგი რაღაცნაირად სამართლებრივი გზით ყოფილიყო შესაძლებელი არსებული არჩევნების შედეგების ანულირება და შემდეგ ხელახალი არჩევნების დანიშვნა, ხო? დღეს ვდგავართ მათ შორის ესეთი სამართლებრივი და კაზუისტიკური დილემის წინაშეც, რაც ნიშნავს, რომ პრაქტიკულად ახალი რესპუბლიკა გვაქვს დასაფუძნებელი იმის გამო, რომ ერთი მხრივ ეს წინვალია ჩემი აზრით, მესამე რესპუბლიკის დაფუძნებელი. უბრალოდ მნიშვნელოვანი მეტაფიზიკურად დავაარსოთ ახალი რესპუბლიკა, მომწონს, იმიტომ რომ თუ ვამბობთ, რომ ახალი სამოქალაქო ერი ჩდება რუსთაველზე და ნამდვილად ჩდება, მაშინ რატო არ უნდა იყოს ახალი შინაარსის ესეთივე რესპუბლიკა. მაგრამ მატერიალური თვალსაზრისით წვეთა არ უნდა იყოს ამ რესპუბლიკასა და იმას შორის, რომელსაც დავაფუძნებთ და ამისთვის განა არ არსებობს მექანიზმები, მაგრამ ამ მექანიზმებზე ტექნოკრატებმა დღესვე უნდა დაიწყოს ლაპარაკი, რომ რაღაც მოდელი არსებობდეს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაგალითად როგორ ცვლით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, რომლის შესაძლებლად საჭირო იქნება საკანონმდებლო ცვლილებები და ვინ უნდა გააკეთოს ეს, ხო? როდესაც ყავს არალეგიტიმური პარლამენტი და სხვა პარლამენტი უბრალოდ ბუნებაში არ აზრებს. მე არ ვამბობ, რომ ტექნიკურად ეს შეუძლებელი იქნება, მაგრამ საჭირო იქნება ამ თემებზე შეთანხმება, რაღაც მოდელზე, ფორმულაზე და ასე შემდეგ. ეს არის ერთი საკითხი. ამ თემებზე მსჯელობა რასაკვირველია შეიძლება, მაგრამ აქამდე როგორ მივდივართ, ხო? ანუ რა ტიპის რეჟიმთან გვაქვს საქმე თქვენ დასვით კითხვა, რა რესურსი შერჩა მას? ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ რაღაცნაირად ეკონომიკური თუ პოლიტიკური ინფრასტრუქტურა ამ ქვეყანაში, მათ შორის ბუნებრივი რესურსი არ არსებობს იმისთვის, რომ აქ კონსოლიდირებული ავტოკრატია ჩამოაყალიბოს. მათ შორის ამის გამოც არის ჩემი აზრით ეს კრიზისი სახიფათო. გულისხმობ იმას, რომ ბევრ ქვეყნებში, სადაც
ავტორიტარიზმებს აქვს გარკვეული რესურსები, ანუ ისინი ბევრად უფრო მედეგია და ეს მედეგობა მას საშუალებას აძლევს, რომ კრიზისში გარკვეული ლიბერალიზაციის, ზოგჯერ ჭანჭიკების მოშვების საშუალება მისცეს საკუთარ თავს. ხო, აი საქართველოს სცენარებზე როცა ლაპარაკობდნენ, სამწუხაროდ და არასწორად ხშირად ახსენებდნენ, რომ ხო არ შეიძლება რომ იყოს თურქეთის ვარიანტი, ხო არ შეიძლება რომ იყოს უნგრეთის ვარიანტი, სერბეთის ვარიანტი და ასე. სამწუხაროდ ამ ვითარებაში ერთადერთი ალტერნატივა პოზიტიურის გარდა, რომელიც შეიძლება ჩვენ ქვეყანაში რეალურად იქცეს, ეს არის ბელარუსი. იმის გამო, რომ მაგრამ ბელარუსის სხვა ეკონომიკა თლიანად. ისიც კი ანუ გულისხმობ იმას, რომ აი ტიპოლოგიურად, ანუ მე ვერ იქნება სამწუხაროდ ვითარება, როდესაც ქართული ოცნება იხებს უკან, რომ და მაგალითად არ ვიცი პოლიტიკური ოპოზიცია რუსთაველის პროტესტი ყველა ერთად გადაწყვეტს რომ თვითმმართველობის არჩევნებში იღებს მონაწილეობას ხო რაღაცა ტიპის საკანონმდებლო თუ საარჩევნო ცვლილებების შემდეგ და არ ვიცი თბილისს ყავს სიტყვაზე ოპოზიციური მერი ის მოდელი რომელსაც გულისხმობს თურქეთს სამწუხაროდ როგორც ერთ თურქეთში სამწუხაროდ თუ სამედნიეროდ ამ ტიპის რა ქვია მაგას შესაძლებლობა და რესურსი მათ შორის ივანიშვილსაც არა ანუ მისი მხრიდან დაწყებული ნებისმიერი ლიბერალიზაციის ცდელობა უკან დახევა გამოიწევს რეჟიმის ავტომატურ დემონტაჟს და იმ ტიპის ტექტონიკურ ცვლილებებს რეჟიმის შიგნით რომ ჩამოიშლება ამიტომ ჩვენ გვაქვს საქმე სიხისტის იმ ტიპის ფორმასთან რომლის მართლა არ ვიცი ერთადერთ გამაძლიერებლად და ინსტრუმენტად ეს არის ძალოვანი ინსტიტუტები ხო როგორ შეიძლება ამ სისტემის შერყევა ითქვა უკვე და ანუ ბუნებრივი ხა ორიგინალური ვერავინ არ იქნება ამ ეს სისტემა შეიძლება მხოლოდ შეასუსტოს უწყვეტმა პროტესტთან დაკავშირებითაც ეხლა ჩვენი შიშები ხშირად მდგომარეობს ხოლმე იმაში დგას იმაზე რომ აი გადაიღლებიან ადამიანები ხო მაგრამ მე მგონია რომ აქაც რაღაცნაირად გარკვეული აროგანტულობა ჩვენი მხრიდან იგრძნობა ვინც რუსთაველზე მივდივართ ჩვენ კარგად ვიცით რომ ის ადამიანები ვინც იქ ხვდებიან ჩვენზე არანაკლებ და შეიძლება ბევრს უკეთესად ესმის რომ ისინი არიან გრძელვადიან ბრძოლაში რომ ამ ყველაფრის ალტერნატივა იქნება შემდეგ თავისუფალი მედიის დახურვა არ ვიცი უნივერსიტეტების დახურვა და ასე შემდეგ მათ ესმით რომ ეს მომავალი არ უნდა დაუთმონ ოცნებას ხო ამიტომაც ისინი მზად არიან ამ ტიპის პროტესტისთვის და მართლა ძალიან რთული იქნება ამ ადამიანების ხელახალ ფრუსტრაციაში თუ რეალურ ფრუსტრაციაში ჩაგდება ამისთვის არ ვიცი ისეთი მოულოდნელი ფაქტორები უნდა განვითარდეს კი ბატონო ერთ და ლევანთან დავასრულებ ეხლა ანუ მაგრამ ჩვენ ნახეთ აი ამ ძალის დემონსტრირების უპრეცედენტო მაგალითი რაც აქამდე არ გქონია ხო როგორც სისტემური დასჯა წამებით ცემით დაპატიმრებებით მათ შორის სისხლის სამართლის მუხლებით ხო ესეთი არ ყოფილა ჯერ საქართველოში არასოდეს ანუ თავიდანვე იყო მზადება რეჟიმში რომ ეხა ამ პროტესტს ჩვენ მალევე გადავტეხავთ ამ სისასტიკით და ხო ამ სისასტიკით გადავტეხავთ ეხა სისასტიკე მოიტანა კიდევ უფრო დიდი პროტესტი და გრძელვადიანობა და დაარღვია ასევე ის რაღაცა ერწმენა რომ ქართველები ახალი წლის საკრალურ დღეებს და საცივს და რაღაცა გოჭს არაფერს არ ანაცვალებენ ხო ეს შეიცვალა ეს მოდელი შეიცვალა და ეს ყველაფერი მოიტანა იმ სისასტიკე იმიტომ რომ მართლა ნაძვის ხის აწყობა რო გინდა თუ გოჭის შეწვა გინდა თუ რაღაცა საყიდლებზე წასვლა გინდა იქ გახსენდებიან რომ აი ეს პატარა ბიჭები არიან ციხეში სამშობლო სიყვარულისთვის და ამას ვერ აკეთებ რა შენი სინდისი ამის საშუალებას არ გაძლევს შემდეგ დღეების იმედი უფრო ახალი წელი ნუ რა ვიცი აქამდე ახალი წელი კი ბატონო ახალი წელი შემდეგ მაგრამ თუ ეხა საცივი არ გავაკეთებ თავსაც ვერ ჩავყოფთ იმ საცივში და არ ვაკეთებთ ამ საცივს შეგვიძლია ხო რა ვიცი ნახოთ აქამდე წინა საახალწლო მზადების ესეც ჰქონდათ აი ეს სისასტიკე ვნახეთ ამ სისასტიკის იმედი ქონდა რომ გადატეხავდა სისასტიკემ გამოიწვია ძალიან მძიმე ეფექტი შიგნითაც და გარეთაც. აი რისი იმედი შეიძლება გქონდეთ ახლა? პირველი რისი თქმაც მინდა აუცილებლად რომ გარდა აი ამ შიდა სახელმწიფოებრივი და რაღაც აი ამ აღქმინა საქართველოში რა ხდება მნიშვნელოვანია რომ ეს კონტექსტი გავითვალისწინოთ რეგიონული მასშტაბით რამხელა ტექტონიკური ზრდის მატარებელი.
მოდი, აი ძალიან საინტერესო ამბავი იყო, როდესაც ბატონი გომელაური შეიყვანეს მაგნიცკის სიაში, პირველი ორი შეხვედრა ვისთან ჩაატარა. ჩინეთის და ირანის ელჩებთან. ხო, ანუ ბიძინა ყველაფერს აკეთებს, რომ ოღონდ ვინმე დასაყდენი ნახოს და ოღონდ სიგნალი გააგზავნოს და ისევე როგორც ალიევის განცხადება, რომელიც ამბობდა, რომ მაკრონის ყურები ჩანს საქართველოში. შესაბამისად, ეს გარდა, აი ეს არის ჩვენთვის მაკრონის სხვა პრობლემაა, კიდე სხვა ძალიან დამაიმედებელია, იმიტომ რომ ფაქტი არის, რომ რუსეთი ამ ქვეყნიდან არასდროს არ გასულა, ყოველთვის ხელს ურევდა და ყოველთვის აქტიური მოთამაშე იყო, რომ იქნებ დაებრუნებინა საქართველო. მაგრამ აი ამ გლობალურმა კონტექსტმაც, რომელიც მნიშვნელოვანია ტრამპის ადმინისტრაციის პირობებშიც, ჩვენ ბევრად უფრო გაგვიმყარა ჩვენი მოკავშირეების ყურადღებაც, იმიტომ რომ საქართველო თუ არის ირანის და რუსეთის დამაკავშირებელი ხაზი და აგზის ვიღაც ავტორიტარი, რომელიც შავ ზღვაზე ჩინელებს უხსნის კარიბჭეს, ბევრად უფრო მძიმე ჟღერს ეს დასავლეთისთვის, ვიდრე უბრალოდ ავტორიტარი, რომელიც თავის ქონებას ინახავს. ესაც კარგად უნდა გვესმოდეს. და აი ოპოზიციას თუ რამეზე აქვს სამუშაო, არის ის, რომ ახლა ჩვენს კარგად ხომ უნდა გვესმოდეს ჩვენ საზოგადოებასაც, რომ ასე ჰაერზე არავის არასანქცირებს რა. იქ ძალიან გეგმაზომიერი და მე ვიტყოდი პირუტყული შრომა სამოქალაქო სექტორს და ოპოზიციას გაწეული შესაბამისი მტკიცებულებების წარმოდგენისთვის თუ ასე შემდეგ. ეხლა დასავლეთში რუსეთი არ არის. მაინც ჭირდება დამტკიცება, რომ ესა თუ ის ადამიანი არის დამნაშავე, რა გავლენით ასე შემდეგ. ოპოზიციამ და სამოქალაქო საზოგადოებამ და არასამთავრობო ორგანიზაციებმა ეს მიმართულება უნდა გააგრძელონ. გლობალური კონტექსტი არის ესეთი, ხო? აი მათ შორის იცით რაზეც მიფიქრია, რომ ქართულ ოცნებას ხო შეეძლო. აი კი მოსწრებაზე ასე შემდეგ რა, რომ ვითომ ვერ ნახა მუხტი, ხო? რაც აღნიშნე. ხო შეეძლო, რომ იანვრამდე სანამ სალამონე ზურაბიშვილს ვადა გაუვიდო და გადაეწია ეს ამბები, ხო? მაგრამ ოცნება ძალიან ჩქარობს და ეს აჩქარება, ანუ სხვა პრეზიდენტი რო ყოლოდა, იმის შემდეგ მაინც ჩვენ უფრო გაგვიჭირდებოდა ამ პროტესტის გაწევა, იმიტომ რომ პრეზიდენტი როგორც ინსტიტუცია, რომელსაც შეუძლია ტელეფონი აიღოს და დაურეკოს ნებისმიერ სახელმწიფოს ლიდერს, ძალიან სერიოზული მოკავშირეა რა. მაგრამ ანუ ბიზნეს ისე ეჩქარება, რომ ერთი თვე ვეღარ მოითმინა. და ეს აჩქარება არის რაზე ხა, ხო, ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ სოფლიოში ახალი სტატუს კვოს დამყარების რაღაცა დრო დგება 20 იანვრის შემდეგ, როდესაც ტრამპი ღიად ამბობს, რომ ის აპირებს მშვიდობის გარანტორობას რეგიონში. ბიზნეს უნდა რომ მოსწრებული კონდეს, რომ სტატუს კვო არის ესეთი, რომ ტრამპთან მაგიდასთან მიიტანენ რა ხდება საქართველოში, შემდგარი ავტორიტარიზმი იყოს. ამას ცდილობს ეს კაცი. ერთია ჩვენ ამის შანსს მივცემთ, არ მივცემთ, უკვე არ გამოუვიდა. ამ სისწრაფით ამას ვეღარ გააკეთებს. მაგრამ არსებობს კონკრეტული თარიღები, რომელიც მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს ამ პროცესზე. რაც შეეხება უშუალოდ შეკითხვას, რა თქმა უნდა, მე ვარ დარწმუნებული, რომ ახალი წლის შემდეგ ახალი რეპრესიების ტალღა წამოვა. და ამისთვისაც მზად უნდა ვიყოთ, რაც თავისუფლებისთვის ეს არის რა, ეს აღარ არის იმისთვის მე და ლევან შორის და ჩვენ პარტიებს შორის იქნება თუ არა კოალიციური ხელისუფლება, ეს აღარ წყდება ამ ახალი არჩევნებით. წყდება მე და ლევანი გარეთ ვიქნებით თუ არა და თქვენ გარეთ იქნებით თუ არა და ეს კამერა იმუშავებს თუ არა და ბიზნესზე სიმღერას გვამღერებენ თუ არა. აი ამას წყვეტს ეს ახალი არჩევნები. აი ეს შეიცვალა. სტატუს კვო არის, რომ ფასი არის გაათმაგებული. და როცა ვიძახდით, რომ ეს არჩევნები 26 ოქტომბრის არის რეფერენდუმი, ეს არჩევნები რაც მოდის, ეს უკვე ყველას გააზრებული აქვს, რომ ახლა რეფერენდუმია, ხო? და ამ ვითარებაში მნიშვნელოვანია, რაც თქვენ აღნიშნეთ, რომ კონსტიტუციონალისტები, რომლებიც ვიცი, რომ აქტიურად მუშაობენ როგორც იმ კაზუსზე, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ისეთი კონსტიტუციური კრიზისიც არ ყოფილა, იმიტომ რომ არავის ხელს აღარ ართმევენ. ანუ ქვეყანაში სალომე ზურაბიშვილის გარდა, რომელსაც კონსტიტუციურად და ჩვენ მიგვაჩნია და ოპოზიციურმა პარტიებმა, სამოქალაქო საზოგადოებამ და რაც თავარია ხალხმა მიანიჭა ლეგიტიმაცია 29 დეკემბრის მერეც თulit რომ არის პრეზიდენტი, იმიტომ რომ ის 300 ხმოსანი ვიღაც შერეკეს და არჩევინეს რაღაცა ბიზნესს რა მონა. ამ ვითარებაში ბუნებრივია, რომ კონსტიტუციონალისტების ჩართულობა იქნება აუცილებელი, ამასთანავე საარჩევნო რეფორმა და რაც თავარია ჩვენ საზოგადოებაში არსებული ეს ლეგიტიმური განცდა, რომ ბიძინა ივანიშვილის პირობებში ახალი არჩევნების ჩატარებაც პრობლემა, ამ შეკითხვაზე პასუხი იქნება გასაცემ, რომ აი ეს ბიძინა ჩამონგრეულია, გაქცეული და ქვეყნიდან მერე ვატარებთ, თუ ბიძინას ვართმებ ძალოვან ყველა უწყებას, ცესკო გადადის არასამთავრობოების ხელში და მერე ანუ ეს ძალიან კომპლექსური საკითხია.
და აი ეს მოთხოვნები არის ჩამოყალიბების პროცესში. მე მინდა რომ ესეც იცოდეს საზოგადოებამ, რომ რაღაც ჰაერზე არ არის ოპოზიციაც და პრეზიდენტიც. ჩამოყალიბების პროცესშია. ბოლო შანსი არის თვითონ ბიზნესთვისაც სოციალიზებულად ბოლო მოხდეს. შანსია, როგორც აღნიშნეთ, წინვალი ახალი წელი მოდის, ყველა მე მგონი ხვდებით აქ ვინც ვართ 31 დეკემბერს, ახალ წელს უსწავლზე და ეს არის მე მგონი ყველაზე სახალხო ახალი წელი ამ ქვეყნის ისტორიაში და შესაბამისად მიმაჩნია რომ ჩვენს ტელემაყურებელს არ ვიცი მომიცემოთ თუ არ საშუალება ყველას მოუწოდებ 31 დეკემბერი რუსთაველის გამზირზე იქნება ის დიდი დღე რომელიც ყველას გვემახსოვრება და ყველას მოგიწოდებთ რომ ახალ წელს შევხვდეთ იქ სადაც წყდება თავარი თქვენი და ამ ქვეყნის თავისუფლების ბედი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი მშვენიერი დისკუსია გამოგვივიდა. გიორგი შაიშმელაშვილი, ლევან ყურაშვილი, ლევან სანიკიძე და მარინა გულედანი იყვნენ ჩვენთან ერთად. მე ამით გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ ერთმანეთს, ჩაბათ შევხვდებით.